Sandro Diosamidze 10 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის კითხვა და ხატვა. ბავშვობაში დედა და მამა მიკითხავდა მე წიგნებს და ამიტომ შემეყვარდა კითხვა. ზღაპრებს მიკითხავდნენ და ლექსებს. ჩემი საყვარელი ზღაპარი არის მელა და დათვი. ზღაპრის გმირებიდან მე ვგავარ კეთილ დევს. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. მე რომ მწერალი ვყოფილიყავი, დავწერდი ლექსებს. პოეზია ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი ლექსია ანა კალანდაძის საქართველო ლამაზი. ჩემი აზრით, ჩემს ცხოვრებაში წავიკითხა 850 წიგნს. კითხვა ამიტომ არის კარგი, რომ ის გასწავლის ბევრ განსხვავებულ და კარგ რაღაცას. და ამით უფრო კარგი ადამიანი ხდები. ჩემი სკოლა მიყვარს იმიტომ, რომ ჩემთვის სკოლა იგივე სახლია. ძალიან კარგი მასწავლებლები მყავს და ძალიან კარგი კლასელები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე ცელქი ბავშვი არის გიორგი ირემაძე. ყველაზე ჭკვიანია ტასო გაბაიძე. ყველაზე მხიარულია ლუკა ხუნაშვილი. ყველაზე მშვიდია სანდრო ქაჯაია. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპათიური, მაგრამ შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ არ ვიცნობ ჩემს შესაფერის გოგონას. ჩემი აზრით, ცელს მოყვან, როცა ვიქნები 21 წლის. შვილებს დავარქმევ ბიჭს ლადოს და გოგოს ანას. ჩემ ცოლს დავარქმევ ბარბარეს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია სოფო ვაჩნაძე. იმიტომ რომ ის მათემატიკაში ადვილ ხერხებს გვასწავლის მიმატება გამოკლებაში და ასეთ რაღაცებში. თვითონ კაცრი არ არის, არ უყვარს ყვირილი. რომ გავიზრდები, მე მინდა გამოვიდე ექიმი. ექიმობა იმიტომ გადავწყვიტე, რომ როცა გავიზრდები, შემიძლია ექიმი თუ გამოვალ, გადავარჩინო ადამიანები. ახლა მე მინდა ვიყო 21 წლის, იმიტომ რომ მაინც ცოლი მოყვანა. ცოლის მოყვანა მეჩქარება, იმიტომ რომ მაინც მოსაყვანი მყავს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე საერთაშორისო და რუსეთში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა და მამა. მე მინდა მყავდეს ერთი ძმა. დედის ერთა რომ ვარ, ის არის კარგი, რომ ბევრი რაღაცა მაქვს და ყველაფერს მე მჩუქნია. ჩემი ოცნების საჩუქარი არის, რომ მქონდეს ჯადოსნური ჯოხი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, მე ყველა ადამიანს გავხდიდი კეთილს. ზოგი ადამიანი ბოროტი იმიტომ არის, რომ მათ ცუდაც ზრდიდნენ პატარობაში. მაგალითად, ეშხუბებოდნენ და ჩაგრავდნენ. მამიკო არის კეთილი და ძანაც არ უყვარს ყვირილი. დედიკო არის თბილი, ლამაზი და ჩემი სრულის შემსრულებელი. დედიკო აკეთებს ძალიან გემრიელ საჭმელებს. ისეთ გემრიელ საჭმელებს, რომ ჩემი ცოლიც ვერ გააკეთებს. ჩემი საყვარელი საჭმელი არის სუპი. მე ვარ გულმოყვასე, კეთილი და სიმპათიური. ჩემ ქორწილში ვიმღერებ მრავალჟამიერს. ასევე მიყვარს ფეხბურთის თამაში. თამაშობ მეკარის პოზიციაზე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია კვარაცხელი. საყვარელი გუნდია ნაპოლი. მე ფეხბურთელი ყოფილიყავი, თამაში დავიწყებდი დინამო ბათუმში. ვითამაშებდი 9 ნომერით. ფეხბურთს შესვლას იმიტომ არ ვაპირებ, რომ ჯერ დრო არ მაქვს. ჩემი დროის ძირითადი ნაწილი ხარჯება ინგლისურზე და მათემატიკა ქართულზე. მე უფრო კარგად ჯერ ვიცი რუსული, ინგლისურს კი ვწავლობ. კიდევ უნდა ვიცოდე იაპონური და თურქული ენები. ბევრი ფული რომ მქონდეს, მე გაჭირვებულ ადამიანებს დაურიგებდი. უფრო ავადმყოფებს და უსახლკალოებს. კიდე აშენებდი ბევრ საავადმყოფოს. ჩემთვის ვიყიდდი საექიმო ოთახს, რომ იქ მემუშაო. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რას აქვს შინ თავდება ბავშვობა? ჩემი აზრით, ბავშვობა თავდება 24 წლის ასაკში. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის ბედნიერება? ჩემი აზრით, ბედნიერება არის, როცა მე და ჩემი ოჯახი ვართ გახარებული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.